ვაზაგაშვილის საქმის სკანდალური დეტალები, ეს იქნება ჩვენი დღევანდელი გადაცემის მთავარი თემა. პირდაპირ ეთერშია გადაცემა 24 მერვე. ჩვენ ამ თემაზე სასაუბროდ მოვიწვიეთ ვაზაგაშვილების ოჯახის ადვოკატი გაგი მოსიაშვილი, რომელსაც გვინდა რამდენიმე შეკითხვა დაუსვათ, შეიძლება ბლიც რეჟიმშიდაც, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი კითხვა დაგროვდა ამ თემასთან დაკავშირებით. თუ გაგი მოსიაშვილი ამ თემაზე პასუხს გასცემს, გარკვეულწილად მეფიქროთ, რომ ბევრ დეტალს, რომელიც საზოგადოებისთვის ძალიან საინტერესოა და არის ინტერესის სფერო ასევე იმ ადამიანების, ვინც სამართალწარმოებაში უშუალო მონაწილეობას იღებენ, ბევრ რამეს მოეფინება ნათელი. გაგი, გამარჯობა, უღრმეს მადლობა ჩვენ სტუდიაში, რომ მოვბრძანდი, გამონახე დრო, მე მინდა პირდაპირ დაგისვა ესეთ შეკითხვა. დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ ირაკლი ფირცხალავა და გიორგი ცაადე უარს აცხადებენ დნმ-ის ნიმუშის ანალიზის აღებაზე. ირაკლი ფირცხალავას და მე ციტირებას მოვახდენ, და გიორგი ცაძის ამ მოქმედებაზე განმარტავს, რომ ფირცხალავას და ცაძეს არ განუმარტეს, რისთვის ჭირდებოდათ მათ დნმ-ის ნიმუშები. ამასთან ირინა ცაძე აცხადებს, რომ ფირცხალავა და ცაძემ ოფიციალურ განჩინებას ითხოვდნენ და ამ შემთხვევაში უკვე მისცემდნენ დნმ-ის ნიმუშებს გამომძიებას. რამდენად შეესაბამება ეს რეალობას, რამდენად არის რელევანტური მათი განცხადებები და ფლობ თუ არა ამის შესახებ ინფორმაციას? მოგესალმები პირველ რიგში. მადლობა მოწვევისათვის, მივესალმები ჩვენს მენელს. რაც შეეხება კონკრეტულ კითხვებს, თუ რა განაცხადეს მათ ეს გავიგე მედია საშუალებით, თუმცა ვფიქრობ, რომ ყველანაირი კითხვას პასუხი რომ გაეცეს, ამისათვის ძალიან მარტივია, რომ ნებისმიერმა პირმა მოქალაქემ უნდა ითანამშრომლოს დაუშვათ გამოძიებასთან, რაც კონკრეტულ შემთხვევაში უფრო ნათელი იქნება საზოგადოებისათვის წლების განმავლობაში და თვეების განმავლობაში, როდესაც იური ვაზაგაშვილის მკვლელობის შემდგომ გამეთარდა მოვლენები. რა თქმა უნდა, ის ადამიანი, ვის მიმართაც გამოძიებას ჰქონდა მტკიცებულება, ამ შემთხვევაში წარემართა სასამართლოში და შესაბამისად პირის მიმართ დადგა გამამტყუნებელი განაჩენი. რაც შეეხება საზოგადოებისათვის, ცნობილია და მამოკალბად თქვენ ციცით, რომ გამოყოფილი იყო საქმე მას შემდეგ, რაც სოსანაშვილის დაუდგენელი პირების მიმართ, რა თქმა უნდა, სოსანაშვილის მიმართ საქმე სასამართლოში წარემართა, დაუდგენელ პირთან მიმართ საქმის წარმოება გამოყოფილია და გამოყოფილ საქმეზე გრძელდება საგამოძიებო მოქმედებების ჩატარება. ამიტომ და თქვენ ამბობთ, რომ აბსოლუტურად კანონიერი გამომძიების მოქმედება, ამ შემთხვევაში თუნდაც პროკურატურის წარმომადგენელი, რომელიც მივიდოდა ამ შემთხვევაში კონკრეტულ პირებთან, რა თქმა უნდა, განუმარტავდა თუ რისთვის ჭირდებოდა, ანუ ის რომ საგამოძიებო მოქმედება ტარდება და პროკურატურა ამ ფორმალურ მხარეს რომ განუმარტოს პირს თუ რა სახის საგამოძიებო მოქმედებაში რას მონაწილეობას, ეჭვმიტანილი დაცული იქნებოდა. რაც შეეხება მათ, ფაქტია ის, რომ დღეს მდგომარეობით კი მათ განაცხადეს უარი აღნიშნულ საგამოძიებო მოქმედებაში და უშუალოდ იგივე დნმ-ის ნიმუშის აღებაზე უარი განაცხადეს. თუმცა მიზეზი შეიძლება იყოს კანონიერი აბსოლუტურად. ანუ ჩვენ, მე არ ვიძახი, რომ არ არის კანონიერი, ეს არის ნებისმიერი პირის უფლება. ჩვენ ხო ვიცით, რომ პროცესუალურად ნებისმიერი საგამოძიებო მოქმედებაში ამ შემთხვევაში მონაწილეობის უფლება, ეს არის ბრალდებულის თუ მოწმის უფლება და არა ვალდებულება. კონკრეტულ შემთხვევაში თუ კონკრეტულმა პირებმა გამოიყენეს კანონით მინიჭებული ეს უფლება მოწილება, ეს რა თქმა უნდა შესაძლებელი, ეს მათი უფლებაა, თუმცა ვფიქრობ, რომ უფრო სენსიტიურია ეს თემა მაშინ, როდესაც შეიძლება უნდა მიიღოთ მონაწილეობა და უნდა მიიღოთ ეს უფლება. მე ვფიქრობ, რომ ამით უფრო მოიგებდნენ პირობითად, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრ კითხვას გაეცემა. გასაგებია, გაგი, მე სხვა კითხვა მაქვს ამასთან დაკავშირებით აბსოლუტურად. რატომ მივიდა გამომძებელი, თუ ეს ასე მოხდა, მოსამართლის განჩინების გარეშე, მით უმეტეს, რომ ერთი წელია გასული მას შემდეგ, რაც ბატონი იური ცოცხალი აღარ არის და ერთ წელზე მეტი ვადის გასვლის შემდეგ შესაძლებელი იყო თავისუფლად აღებული ყოფილიყო მოსამართლის განჩინება, ამ განჩინებით მისულიყვნენ და ისინი ვეღარ იტყოდნენ, რომ განჩინება არ ჰქონდა გამომძებელს და ამის გამო განვაცხადეთ უარი. ძალიან მარტივია ამ კითხვაზე პასუხი. ნებისმიერ შემთხვევაში საგამოძიებო მოქმედების ჩატარების დროს
პირველ რიგში უნდა გაიგო, იღებს თუ არა კონკრეტულად პირი მონაწილეობა საგამოძიებო მოქმედებაში. ანუ ჩვენამდე რომ ანუ კითხვა იყო მარტო დასმული? აქ არის საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ თუ განჩინება როდეს არის საჭირო, როცა უარს აცხადებს. უარს აცხადებდნენ თუ არ აცხადებდნენ, ამ შემთხვევაში მისთვის, ამ შემთხვევაში პროცესი წარმოება ორგანოსთვის ცნობილი არ იყო. როდესაც კონკრეტულად პირი მიდის და სურს რომ აიღოს ნიმუში კონკრეტული პირისგან და მაშინ ხდება ამ დილემის წინაშე რომ ის არ აძლევს კიდევ ვიძახი. ეს არის უფლება მისი. ერთი წამი. ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა უკვე როგორც წესი ამის მერე უნდა წავიდეს სასამართლოში. ჩვენ მიგაჩნიათ რომ ეს არის ფორმალური პროცედურა, მივიდნენ სადეს ნიმუშს აღება, მიიღეს უარი, ხა წავლენ სასამართლოში, აიღებენ განჩინებას და აიღებენ შესაბამის ნიმუშს. რა თქმა უნდა, ასეა. რა თქმა უნდა, პროცესუალურად, საპროცესო კანონმდებლობიდან გამომდინარე, როდის არის განჩინების აღება აუცილებელი. როდესაც ნებისმიერ შემთხვევაში პირი აცხადებს უარ საგამოძიებო მოქმედების ჩატარებაში მონაწილეობის მიღებაზე. თუმცა არის გარკვეული შემთხვევა, როდესაც არ ჭირდება მაინც და მაინც უარ და ისე შეიძლება აიღოს. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში თუ იქნებოდა ნება მათი რომ მიიღოთ მონაწილეობა და საგამოძიებო მოქმედების ჩატარებაში, აქ განჩინება არ იქნებოდა საჭირო. ძალიან პირდაპირ ეთერში ჩვენ ყურადღებით მოგისმენთ, გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. კაი ბატონო. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. ალო. დიახ, გისმენთ. მოგესალმებით. გამარჯობა. საღამოს გეძოდისა. გამარჯობა. დიდი ბული წდება. მადო ვაზაგაშვილზე კი არა. რამდენი მოკლეს. ჯერ თუ გახსენებია ვინმე გურამ შარაძე, უნიკალური ადამიანი. რაღაც ის გააკრა ზაგაშვილის დროს ახლა საფალეთაში ბაკადი და მეორე დღეს გააგორეს. ხოდა ესენი ვერ გამოიჩენენ, ვერ გამოიჩენენ, კადრი არ ხავდნენ. ვერ გამოიჩენენ. ნუ ხრის ნაკვარი, ამდენი ხია, ნუ ჟვანია. ხომ გააგორეს, თუ თქვენ თუ გაქვენს, უბრალოდ გეტყვით. ჯორდანო ბრუნოს ლავდენ რომ გვა რომ დედამიწა ფულავსო. რო დამწვან მაიც მიგვრენ, გააგორებ თავრობამ. გასაგებია თქვენი პოზიცია ბატონო, უღმესი მადლობა ზარისათვის. უღმესი მადლობა. კაგი, ჩვენ რომ არ გადაუხვიოთ ასე თქვა რელსებიდან მართალია მსმენელი მაყურებელი ამ შემთხვევაში ძალიან ბევრი მკლობა მოხდა. არც ერთი მათგანი მე მიმაჩნია შეიძლება ვიყო სუბიექტური გამოძიება ბევრ საქმეზე წარმატებით დასრულდა თითქოს, მაგრამ არც ერთი მათგანი არ არის ბოლომდე მიყვანილი იმ გაგებით, რომ დამკვეთთა ვინაობა ცნობილი არ არის. რატომ ხდება ეს? ხომ არ რომ არ აუცილებთ კითხვას მაყურებლისას, ხომ არ არის გარკვეული ცნობები მაგალითად ამ საქმეში და ეს არ ემთხვევა საზოგადოებრივ აზრს, ანუ იმ ვერსიებს, რომელიც საზოგადოებაში არის გაბატონებული. და პროკურატურა ბრალდებით ხარ ამ შემთხვევაში, ხომ არ იკავებს თავს ამ პოზიციის გახმოვანებისგან, რომ საზოგადოებრივი წენა არ დაიმსახუროს? აი მეც გავსი ინფორმაცია ხომ არ გაქვს? პირველ რიგში, რა თქმა უნდა, პატივცემული მსმენელი, რომელიც გულდაწყვეტით საუბრობდა იმ ფაქტობრივ გარემოებებზე, რაც რეალობაა ჩვენი ცხოვრებისა, ეს სამწუხაროდ ასეა. მაგრამ რაც შეეხება თქვენს მიერ დასმულ კითხვას, აქ ასე შეიძლება წარმოვიდგინოთ ეს მოცემულობა, რომ ძალიან ბევრ საქმეზე არის გამოძიება დაწყებული. მაგრამ გარკვეული სახის შემაჯამებელი გადაწყვეტილება მიღებული ძალიან ბევრ საქმეზე არ არის. იგივე მე არ ვთვლი, რომ ვაზაგაშვილის მიმართ გამოძიებამ სრულყოფილად დადო შედეგი. ჩვენ და მე პირადად მივიჩნევ, რომ ვაზაგაშვილის მკვლელობაში მხოლოდ სოსანაშვილის ბრალეულობით არ დამთავრდება და არ თავდება. ნიშნავს ამის გამო გამოიყო კიდე საქმე და სხვა გამოძიება. სწორედ ამიტომ ვიძახე, რომ ამ შემთხვევაში ბრალდებამ შეძლო ის, რომ სოსანაშვილის მიმართ მოეპოვებინა მტკიცებულებები, რომელიც სასამართლოში წავიდა. გამოიყო საქმე, გამოყოფილ საქმეზე საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობს. დღეს ატყდა ძალიან მედია საშუალებებში, რომ აი გარკვეულ წილად დღეს თურმე მოსთხოვეს კონკრეტულ პიროვნებებს ამ შემთხვევაში ფირცხალავას. ეს ინფორმაცია გახდა დღეს უბრალოდ ცნობილი მე როგორც. ანუ ხო, ინფორმაცია გახდა ცნობილი, თუმცა ეს არის პროცესი გამოძიებისა, ხო? საგამოძიებო მოქმედებების ჩატარების პირობებში არ არის ნებისმიერი საგამოძიებო მოქმედება, რომელიც კანონით არის განსაზღვრული, როგორ უნდა განხორციელდეს კონკრეტული საგამოძიებო მოქმედება, ეს უნდა ჩატარდეს აუცილებლად. ამიტომ ხშირ შემთხვევაში ბევრ საქმეზე შეიძლება გარკვეულწილად დაუწუნოთ გამოძიებას ეფექტურობა, მაგრამ ის რომ
прокуратура თუნდაც ვაზაგაშვილის საქმეზე ცდილობს მე ეს საქმის მასალებს ვიცნობდა გამოძიებაში ეს სამართლებრივი უფლება მქონდა შესაბამისად ამ მასალებს რო ყოფილად ვიცნობ ამიტომ прокуратура ძალიან ბევრი კანონის დაცვით განახორციელა ისა გამოძიო მოქმედებები რომელთაც მიიღო ის მტკიცებულება რომელიც უნდა მიიღო ასე მაყურებლის როდის გიხდი მაყურებლის ამ მადრს დარწმუნებული ვარ და ვიცი კიდევაც რომ ძალიან ბევრი სხვა მაყურებელი და სხვა ადამიანი იზიარებს და აქედან გამომდინარე მინდა დავაკონკრეტო კითხვა. გამომძიებლების თუ პროკურორების საერთოდ ბრალდების ხარეს არაკომპეტენტურობის ბრალია ის რომ ერთ წელზე მეტია გასული ერთი ადამიანი დაისაჯა თუმცა ჩვენ წარმოდგენა არ გვაქვს თუ ეჭვებს არ ვიგულისხმებ და გავითვალისწინებთ ვინ იყო შემკვეთი ამ დანაშაულზე და ხვდებით რომ ყველა მივდივართ იმ აზრამდე რომ შემკვეთი ამ საქმეს უნდა ყავდეს. დიახ. და ეს ვინ არის ამაზე აბსოლუტურად არ საუბრობ და მეორე აზრია ის რომ გამოძიება იცის შემკვეთების ვინაობა არ ემთხვევა წეგანას თქვის საზოგადოებრივ აზრს და ფრთხილობს ამის გახმოვანებას. არაკომპეტენტურობა თუ რაღაც ფაქტების დამალვა თუ მესამედ შეიძლება. ეხა აქ რომ ეხა რო აქ პროკურორი იჯდეს, იტყოდა რომ მიმდინარეობს გამოძიება, მას ჭირდება გარკვეული დრო, ლეგიტიმურია ეს პასუხი რომ დრო ჭირდება და დროის გასვლის შემდეგ შეიძლება დასკვნა დაიდოს. იცით? თქვენ ჩამოთვალეთ სამი სავარაუდო, ასე ვთქვათ, პასუხი კონკრეტულ თემას უნდა დაკავშირებით. კონკრეტულ შემთხვევაში მე ფიქრობ, რომ მესამე ის რომ გამოძიება მიმდინარეობდა, საგამოძიო მოქმედებები ტარდება და მართლა არაერთი საგამოძიო მოქმედება ჩატარდა. იმისათვის რომ გამოძიებას უფრო მეტი შედეგი დაედო ვაზაგაშვილის სახმეზე, ვიდრე დადო. ანუ კვალიფიციურად მიმდინარეობს. ამ შემთხვევაში ფიქრობ, რომ საგამოძიო მოქმედებები ტარდება ისე როგორც უნდა ტარდებოდეს. ან კვალიფიკაცია ეს ძალიან ზოგადია. შეფასებითი ამ შემთხვევაში. ამ შემთხვევაში არის საქმეები, ამ შემთხვევაში იგივე ვაზაგაშვილის საქმე კვალიფიციურება ნამდვილად არ აკლია. ვინაიდან ყველა საგამოძიებო ახლა შეიძლება ჩემმა ოპონენტმა პირობითად თქვას და ეს კითხვა რა თქმა უნდა ძალიან ლეგიტიმურია. რატომ აქამდე არ მოხდა და უშუალოდ იგივე ამ თემის წამოწევა და უშუალოდ კონკრეტული პირების მიმართ დნმ-ის აღება. ამაზე მეც ფიქრობ, რომ შეიძლება ეს უფრო ადაგახორცელებული იყო, მაგრამ ამ შემთხვევაში პროცესის წარმოებელი ორგანო, რომელიც ვალდებულება რომ გამოიძიოს კონკრეტული საქმეები, აქ ჩატარებული ბევრი საგამოძიო მოქმედება. და ჩათვალა რომ მიიჩნია რომ ერთი წლის მერე შესაძლებელია ამ გადაწყვეტილება. ამ შემთხვევაში დაუშვათ, კონკრეტულ შემთხვევაში დღეს მიიჩნია შეიძლება ის ინფორმაცია აქვს რომელიც მე არ მაქვს პირადად ან იგი საზოგადოებას არ აქვს. ამიტომ ის რომ დღეს დადგა დღის წესრიგში აღნიშნული მიმართულებით საგამოძიო მოქმედების ჩატარება ამ კითხვაზე ეს კითხვა მე ფიქრობ რომ მაინც და მაინც არ არის რაღაცა ლოგიკასთან ახლოს იმიდან გამომდინარე თუნდაც არ გიჩენს პირადად მე კითხვის ნიშანს მიჩენს ის რომ როდესაც უარს ამბობენ და უარს ეუბნებიან ეს გასაგებია მე სხვა კითხვის მაგამდე მიყოთ ჩვენ სხვა კითხვა მაინტერესებს და სხვა კითხვაზე პასუხი კითხვის ნიშანს აჩენს თუ არა ის რომ ერთი წლის განმავლობაში არავინ მისულა ასეთი ნიმუში ასაღებად და გაახსენდა ვიღაცას ბრალმდებელს ან პროცესის წარმოებელ გამოძებას ერთი წლის მერე ვიღაცის დნმ-ს აღება კიდე ვიძახი ანუ ამ შემთხვევაში ქვეს მიერ ამგვარად თასმული კითხვა ფიქრობ რომ არასწორია იმიტომ რომ ის რომ ერთი წლის მერე გაახსენდა ვიღაცას რომ ეს საგამოძიო მოქმედება ჩაეტარებინა, ფიქრობ რომ ეს არ არის სწორი და რატომ? კიდევ ვიძახი რომ საგამოძიო მოქმედებები ტარდებოდა. თქვენ გახსოვთ რომ მაგალითად ის რომ გამოძიებას დამეტახმები მომკა რომ ბევრი ვერსია, როდესაც მეთუმეტეს კვლევლობაზე მუშაობს, საკმაოდ ბევრი ვერსიები აქვს, რომელიც ან უნდა გამოცხრილოს, რა თქმა უნდა, ინფორმაციები გადაამოწმოს და ასე შემდეგ. თქვენ გახსოვთ, რომ ხშირ შემთხვევა, ან იყო პერიოდი, როდესაც გამოძიება და უშუალოდ საქართველოს ფაგლებს გარეთ ეძებდა რაღაც გარკვეული სახის ინფორმაციას. ვაზაგაშვილის საქმესთან დაკავშირებით. იყო პერიოდი, რომ გარკვეულ წილად სხვა მიმართულებით, სხვა რაიონებში, საქართველოს ტერიტორიაზე ესენი არ არიან ეს ადამიანები პირველნი ან უკანასკნელნი რომელთა შემოწმება საგამოძიებო კუთხით მიმდინარეობს და გამოძიებამ ასეულობით შეიძლება ითქვას ადამიანის შემოწმა დნმ-ის კუთხით
შესაბამისად ის ფაქტი რომ ერთი წელიწადი არ აკეთებდნენ არაფერს და ეხლა გაახსენდათ ეს ადამიანები, ფიქრობ რომ არასწორია ეს. შესაძლებელია გამოძიებას არც ის უნდა გამოურიცხოთ და უშვათ რომ დღეს ჩათვალა კონკრეტული გარემოებების გათვალისწინებით საჭიროდ რომ აიღოთ მათგან დნმ. ხო? გაგი, მე ასეთი კითხვა მიჩნდება, მე მესმის რასაც ამბობ ძალიან კარგად. თუმცა ამ სტუდიაში რომ ოპონენტი იჯდეს და წეღანაც აღნიშნა ამის შესახებ და მე შევეცდები გარკვეული ოპონირება ნეიტრალურად ჩემი წამყვანის ფუნქციიდან გამომდინარე რომ ბალანსი დაცული იყოს გაგიწიო ოპონენტი აუცილებლად დასვამდა ასეთ შეკითხვას რომ თუ იყო ვერსია ოდნავ ლეგიტიმური მაინც რომ ცაძე დაფერცხალავა შეიძლება ვთქვა რაღაც ამპულაში შემსრულებლის თუ შემკვეთის ამპულაში აქ წარმოჩენილი იყვნენ და წარმომდგარი იყვნენ დავუშვათ. ეს ვერსია უნდა ყოფილიყო პირველივე დღეებში. ესეც ხომ ლეგიტიმურია. ამ შემთხვევაში რატომ გაახსენდა სწორედ ამიტომ სხვა შეკითხვას ერთი წლის შემდეგ რატომ არ მივიდნენ თავიდანვე, რატომ არ დაუშვეს ეს ვერსია თავიდანვე, როდესაც მთელი საზოგადოება ასეთ ეჭვებს გამოთქვამდა. მაშინ როდესაც მოდი მე მოვიშველებ მეორე ციტატას 90%-ით ვარ დარწმუნებული რომ იური ვაზაკაშვილის მკვლობის უკან ცაძე და ფირცხალავად განან. ამის შესახებ ინტერპრესნიუსმა გაავრცელა პირველმა ის ინფორმაცია იური ვაზაკაშვილის და მანანა ვაზაკაშვილმა განუცხადა. ერთის მხრივ ეს ეჭვი დღეს არ გაჩენია, ხო? იური ვაზაკაშვილის დას. ამ ეჭვის გამოსარიცხად რატომ არ ჩაატარეს საგამოძიებო მოქმედება ერთი წლის წინ და ხომ არ არის მე ამაზე თქვენ პასუხი პრინციპში გაიცით გაგი მაგრამ ხომ არ არის პიარზე გათვლილი ეს მოქმედებები როდესაც წელიწადს და ერთი თვის დაახლოებით გასვლის შემდეგ მიდიან კონკრეტულ ადამიანებთან რომლებიც უკვე გაასამართლეს მისი შვილის ყოლობის საქმეში კიდევ ვიძახი ანუ ძალიან კარგი კითხვაა და ალბათ ამ კითხვაზე პასუხი უნდა მიიღოს საზოგადოება თუმცა ის დაიწყო თუნდაც ქალბატონი მარის მიერაც ესე თქვა მიცემული ინტერვიუთ. ჩვენ და გამიჯდოთ ერთმანეთსაგან დაზარალებული სამ შემთხვევაში მართლა იური ვაზაკაშვილი და კარგა არა მარტო მისმა ოჯახის წევრებმა, მე ვფიქრობ რომ და კარგა მართლა მისი სახით საქართველოს ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც სამართლიანობისათვის იბრძოდა. ამიტომ ამ ტრაგედიის შემყურე ოჯახის წევრების მხრიდან განცხადებები, რომელიც კეთდება, ეს არის მათი სუბიექტური აზრი, რა თქმა უნდა, რომელიც შეიძლება იყოს საპატივსაცემო აზრი და რა თქმა უნდა, ჩემთვის ეს საპატივსაცემო ადამიანები არიან, თუმცა ჩვენ ვართ იურისტები, ამიტომ ყოველთვის უნდა ვეცადოთ, რომ ჩვენს მიეწარმოთქმული თითოეული სიტყვა იყოს მტკიცებულებით ნათქვამი, ანდაც მტკიცებულებზე დაყრდნობით წარმოთქმული. ახლა რატომ გავაკეთე მე ეს შესავალი? ეს ეჭვი, რა თქმა უნდა, ოჯახს ჰქონდა და დღესაც აქვს დაუშვათ, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ გამოძიება ან საგამოძიო მოქმედებები ამ ეჭვის გაქარწყლების მიზნით იმავე დროს, იმავე პერიოდში ჩატარებული იყო. თქვენ გახსოვთ, რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში, ანუ ის ფაქტი, რომ დნმ-ზე, ანუ უпростоრად ფალიაზე, რომელიც იქნა შემთხვევის ადგილზე აღმოჩენილი იური ვაზაკაშვილის მკვლელობის ადგილას, გარდა სოსანაშვილისა, არის კიდევ სხვა, ასე ვთქვათ, პირის, ანუ ეს დავაზუსტოთ, ორი პირის დნმ-ის ფალია იქ. კი ბატონო. სხვა პირის დნმ-იც. ამიტომ იმისათვის, რომ კონკრეტულ შემთხვევაში დადგენილიყო თუნდაც და რომ დადგინდეს ვის ეკუთვნის ეს დნმ, რომელიც ამოღებულია კიდევ ამ ფალიდან, ამ მიმართულებით ტარდებოდა და ტარდებოდა არა ეს არ დაწყებულა დღეს. კიდევ ვიძახი, ასეულობით ადამიანის ასე ვთქვათ გადამოწმება დაჭერდა გამოძიებას იმისათვის, რომ გარკვეული გამოერიცხა კონკრეტულ პირთა ვინაობი ამ ფალიასთან შეხებლობის ნაწილში. ამიტომ ფიქრობ, რომ გამოძიებამ თავად უნდა დაგეგმოს და თავად უნდა გადაწყვიტოს, როდის არის საჭირო რა სახის საგამოძიებო მოქმედების ჩატარება. ერთადერთი რაც შემიძლია ვთქვა არის ის, რომ ამ პერიოდში მიუხედავად იმისა, რომ სოსანაშვილის მიმართ ბრალდების საქმე სასამართლოში წავიდა, გამოყოფილ საქმეზე გარკვეულ წილად მიდიოდა ასე ვთქვათ საგამოძიებო მოქმედება, გარკვეულ შეიძლება ითქვას, რომ ისე აქტიურად შეიძლება ვერა როგორც ეს თავიდან, მაგრამ საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობდა არა ინტენსიურად თქვენ ამბობთ. კი ბატონო.
შესაბამისად მე უბრალოდ ძალიან ალბათ საზოგადოებასაც უნდა გვაინტერესებდეს რა თუ ნებისმიერი პირის მიმართ რაღაცა თუნდაც იოტისოდენი ეჭვი არსებობს. ამ ეჭვის გამორიცხვის რეალური შანსი რო ექნება ადამიანს და მიეცემა, ამ შანსის ხელიდან გაშვება რატომ არის? რატომ შეიძლება დღეს ლაპარაკი და არა იმაზე რომ ვერსია რეალურია თუ არარეალური ჯერჯერობით. აქ არის, აქ არ არის საუბარი, არ უნდა გავიგოთ ისე რომ ამ შემთხვევაში მხოლოდ იმის გამო რომ მე ჩემს მოსაზრებას ვიტყვი კიდე პიართან დაკავშირებით, თქვენ ახსენეთ პიარი. იცით რა არის ამ საგამოძიო მოქმედების ჩატარებით თუ არ ჩატარებით, ახლა ეს უბრალოდ ცნობილი გახდა ჟურნალისტების მხრიდან, ჟურნალისტებიდან გახდა თუნდაც ჩემთვის ცნობილი ეს ფაქტი, რომ ასეთი საგამოძიო მოქმედება ტარდებოდა. ამიტომ ეს გარკვეულწილად ეს არის ის, მე ფიქრობ, ცოტა კარგი სიტყვა, ალბათ შეიძლება უფრო შესაბამის სიტყვა, კარგი სიტყვა რამდენად არის, არ ვიცი, გაბერილია ეს თემა. ჩვენ ამის შესახებ გავაგზავნებთ საუბარს. ძალიან ზუსტი გაგი უნდა გაგაკვეთინო, ჩვენს ეთერში რეკლამის დროა, რამდენიმე წუთი ჩვენ ძალიან მალე დაბრუნდებით, არ გადართოთ. გადაცემა 24 მერვე პირდაპირ ეთერში ბრუნდება ისეთი აქტუალური თემით, როგორც არის ბაზაგაშვილების საქმის სკანდალური დეტალები. ამ თემასთან დაკავშირებით ადვოკატ გაგი მუსიაშვილთან განვაგზავნებთ ჩვენ საუბარს. მე შემდეგ კითხვით გადმოდივარ თქვენთან, გაგი. დიდი სიამოვნებით. პიარზე საუბრობდით და დღეს გაპიარდა სწორედ ის თემა, რომ ამ ქმედებით წააძენდა ფირცხალავამ საზოგადოება შეაეჭვეს იმ გარემოებებში, რომ მათ რაღაც კავშირი შესაძლებელია ქონდეთ. ეს კითხვა და ეს პასუხი და ეს ეჭვები დღეს რამდენიმეჯერ გახმოვანდა ქართული მასმედიის საშუალებით. წავიკითხეთ გარკვეულ ინტერნეტ საიტებზე და ასე შემდეგ და თქვენ გაახმოვანეთ ამის შესახებ აზრი ჩვენთან პირდაპირ ეთერში 5-ოდე წუთის წინ. რამდენად ლეგიტიმურია თავის მხრივ ეს აზრი, რომ მათ გარკვეული ეჭვები გააჩინეს ამ ქმედებებს? ისეთ ფიქრობ, რომ ყველა აზრს ამ შემთხვევაში, ამ აზრსაც აქვს არსებობის უფლება, თუმცა ალბათ კარგი იქნებოდა ამ შემთხვევაში ამ საგამოძიო მოქმედების ჩატარების პროცესში ისინი პირველივე შესაძლებლობისთანავე დათანხმებულიყვნენ. ეს ჩემი აზრია, სუბიექტური, ვინაიდან ეს ეჭვი ლოგიკურად საზოგადოებაში გაჩნდა. აქ არ არის საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ აუცილებლად, ანუ ეს იმიტომ ძალიან ბევრმა ჟურნალისტმა დამერეკა დღეს და ანუ ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ამ ადამიანებს შეიძლება ბრალი წარედგინოთ. ეს ხომ ნებისმიერმა იურისტმა იცის, რომ ეს ასე არ არის. ეს არის ერთ-ერთი საგამოძიო მოქმედება, კონკრეტული ინფორმაციის გადამოწმება. ამ შემთხვევაში უფრო ფიქრობ, რომ ძალიან კარგი იქნებოდა, რომ საგამოძიო მოქმედების ჩატარების პროცესში თუნდაც ამ ადამიანების მხრიდან არ ყოფილიყო ხელის შეშლა, გარკვეულწილად ეს უფლება გამოიყენებინათ. ამით ფიქრობ, უფრო ძალიან ნათელი მოეფინებოდა, თუნდაც ეს მათი გადასაწყვეტი და ამის ჩარევის უფლება ჩვენ არ გვაქვს. ეს არის მათი უფლება, ამიტომ ნებისმიერ შემთხვევაში ეს მოსაზრება მხოლოდ და მხოლოდ ჩემი, როგორც არა იურისტ, როგორც მოქალაქის სუბიექტური აზრია. ამიტომ ამ უფლების გამოყენება, ეს კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, პროცესუალურად ეს უფლება მათ ჰქონდათ, რომ გამოიყენებინათ, მათ ეს უფლება გამოიყენეს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ამის შემდგომ სასამართლო, ყოველ შემთხვევაში გამოძიების წარმოებელი ორგანო შესაბამის ზომებს მიიღებს, რომ აიღოს შესაბამის განჩინებას. მეც ამ ეტაპზე ვერაფერს ეჭვებს საჩენს თუ არა. მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებაში უფრო მეტი კითხვები გააჩინა, ეჭვები გააჩინა ამ ქმედებამ, რასაც ქვია საგამოძიო მოქმედებაში, ანუ არ მონაწილეობის მიღება. კარგი, გაგი, მე როგორც ადვოკატი იურისტ და არა ამ შემთხვევაში როგორც ვაზაგაშვილების ოჯახის და საქმის ადვოკატი, მინდა გკითხო, რამდენად არღვევს ან არ არღვევს უდანაშაულობის პრეზუმციას მანანა ვაზაგაშვილის, თუ არ მესახელი მგონი არ მეშრება, განცხადება იმის შესახებ, რომ 90% თუ არ დარწმუნებული, რომ იური ვაზაგაშვილის მკვლელობის უკან წაადე და ფირცხალავად განა. ანუ ეს კიდევ ერთხელ მინდა თქვა, რომ ეს არის ადამიანი, ქალბატონი მარინა, რომელმაც მისი
ძმა, საკუთარი ღვიძლი ძმა მოუკლეს და შესაბამისად არის აღშფოთებული თავი ამ ყველაფრით, რაც მოხდა. მე ვიცი რომ განსაკუთრებული დამოკიდებულება ჰქონდათ ამ დედმამიშვილებს ერთმანეთთან, თუმცა ის რომ 90%-ით ეს მას ეჭვია რომ ეს ასია, ეს უდანაშაულოს პრეზუმციას ფიქრობ არ არღობს, იმიტომ რომ 90%-ზეა საუბარი. ადვოკატირება გაწიეთ მაინც და მე ამ ვერ დაგეთახმებით ერთ ციტირების ინტერპრეტირებაში, ასე ვთქვათ. მას არ უთქვამს რომ მე ძალიან კარგად მისმის, ბუთან აგზნობ ძალიან შევდივარ ნამდვილად ამ ოჯახის მდგომარეობაში და თითოეული ადამიანის მდგომარეობაში, ვინც იცნობ და სხვას რომ ყველაფერს თავი დავანებოთ ბატონო იურის, თუმცა როდესაც ადამიანი აცხადებს, რომ მე 90%-ით ვარ დარწმუნებული, რომ ეს ჩაიდინა ამან, ან ამის უკან დგანან ეს ადამიანები. ეს პრეზუმციის დარღვევის გარკვეულ შერბილებულ ფორმად გვევლინება თუ არა? კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ მე როგორც იურისტი და ეს არის ჩემი გულწრფელი პასუხი, ვინაიდან საუბრობს რომ აქ, თუმცა იმ შემთხვევაში თუ მან გვეწერებოდა და ასეთი სახის 100% მაგალითად ასეთი სახის განცხადებას თუ გააკეთებს ნებისმიერი რომ მე დარწმუნებული ვარ რომ ამ ადამიანმა ჩაიდნა პირობითად, მე დარწმუნებული ვარ რომ ადამიანმა ჩაიდნა ეს, ნუ აი სათუ ეს მართსაწინააღმდეგო ქმედება, ეს არის უდანაშაულოს პრეზუმციის დარღვევა. ეს არის ეჭვის გამოთქმა? მე ვფიქრობ რომ კონკრეტულ შემთხვევაში, როდესაც აქ არის საუბარი, ნუ ციტირება გავა 90% დარწმუნებული ვარ, ეს უფრო ვფიქრობ არის ეჭვის გამოთქმა და არა უდანაშაულოს პრეზუმციის დარღვევა. თუმცა ამავე დროს მინდა გითხრათ რომ სამწუხაროდ უდანაშაულოს პრეზუმციის დარღვევას ჰქონდა არაერთხელ ვაზაგაშვილის შემთხვევაში, მის სიცოცხლეში და მისი გარდაცვალების შემდგომ. ვის მიმართ? ვაზაგაშვილის მიმართ, როდესაც იგივე ამ შემთხვევაში ბატონ ირაკლი ფიცხალავა, თორსტები ქადაგიძე მას დაადანაშაულეს რომ მას თურმე გაუთოვებია ადამიანი სადღაც რაიონში. ამ მახსოვს ეს ფაქტები, დიახ. დიახ. ამასთან დაკავშირებით ბატონ იურს ჰქონდა სასამართლოს შეტანილი სახელისა და პატივის და შემლახელი ინფორმაციის გავრცელების კუთხით სარჩელი, თუმცა სამწუხაროდ მოხდა ისე რომ ამ პროცესს უკვე იური ვაზაგაშვილი ვეღარ მოესწრო. მე შემიძლია წარმოგიდგინოთ სახელმწიფოს მიერ გაცემული ცნობა მოსახურეობის აღებული, რომელთაც დასტურდება რომ იური ვაზაგაშვილი ნასამართლევი არ არის. მაგრამ ის ფაქტი რომ თუნდაც ის ფაქტი რომ დაუშვათ მოხსენებულია რომ რაღაცა სადღაც სასამართლოს მიერ მიღებულ განაჩენში კონკრეტული პიროვნება, თუნდაც ეს არ არის ის რომ ამით დადასტურდეს კონკრეტული. ასე მე და თქვენ ძალიან ბევრ განაჩენში ვართ მოხსენებული, თუმცა ადვოკატები ხართ ხო? გაგი, ერთი კითხვა მაქვს. ეს გასაგებია ძალიან ზოგადი რომ არ გამოგვივიდეს საუბარი, ხა უფლებებზე გადავედით, ეს ძალიან კარგია და მაყურებელს ესეც აინტერესებს, მაგრამ მე მინდა უფრო კონკრეტული შეკითხვა დაგისვათ. საქმის კურსში იქნებით, მე ვფიქრობ და თუ არ ხართ ამაზეც მივიღებთ ალბათ, ხო, წარმოგერიდებათ ყოველ შემთხვევაში, რას უნდა ველოდეთ ამ საქმისგან? უახლოეს მომავალში ველოდებით თუ არა კონკრეტულ შედეგებამდე მისვლას, შემკვეთთან დაკავშირებით, სხვა ამსრულებთან დაკავშირებით, ჩვენ მხოლოდ და საზოგადოებამ ვიცით მხოლოდ ის, რომ არის ორი ანალიზი დნმ-ისა, ერთი დაემთხვა და იმაზეც კითხვის ნიშნები იყო, თუმცა შემდეგ სასამართლომ თქვა, რომ ეს კითხვის ნიშნები არ იყო ლეგიტიმური და ეს დნმ-ის კვალი ასე თქვა ეკუთვნის სოსანას და გამამტყუნებელი განაჩენი დადგა მის მიმართ, მეორე არ ვიცი ჯერჯერობით ვისია და სხვა ვისია და სხვა ინფორმაცია მოსახლეობას არ აქვს. რას უნდა ველოდეთ უახლოეს მომავალში, თუ გაქვთ ამის შესახებ ინფორმაცია? კარგი კითხვა, თუმცა პასუხის გაცემა ძალიან რთულია ამ თემაზე. იცით და ვერ გეტყვით თუ არ იცით? რა გეკადრება, ანუ რო ვიცოდე აუცილებლად გეტყვით. შეიძლება რაღაც ვალდებულება იყოს გამოძიების წინაშე. აუცილებლად გეტყოდით იმას, რომ რაღაც გარკვეული სახის უფრო ასე ვთქვათ, რაღაც ზუსტ ინფორმაციას ფლობდე, თუმცა დღეს მდგომარეობით რა ვიცით ჩვენ? რა ვიცი მე, რა იცი საზოგადოება, ეს პრინციპი. თქვენ ცოტა მეტი უნდა იცოდეთ, გაგი, ხანაზე ვიკამათით. ვიცით რა, ვიცით ის, რომ ამ გამოყოფილ საქმეზე მიმდინარეობს საგამოძიო მოქმედებები, ტარდება და მინდა ვთქვა, რომ ნამდვილად ტარდება საგამოძიო მოქმედებები, ხდება გარკვეული ვერსიების დამუშავება, ინფორმაციის გაცვლა, გამოცვლა. ეს არის მუშა პროცესი. ამის იქით თუ რა სახის შედეგს დადებს
გამოძიება ამაზე სამწუხარო დღეს პასუხი გასცემა მე მიჭირს, თუმცა ფაქტია, რომ სამწუხაროდ მხოლოდ სოსანაშვილის ბრალეულობით არ შეიძლება, როგორც ვაზაგაშვილის საქმე, ჩაითვალოს გახსნილად, ვინაიდან ეს არის ერთ-ერთი პიროვნება. სხვა პიროვნები დასადგენი არ არის. ვაზაგაშვილის საქმე ნაწილობრივ გაუხსნელი, ეს ლეგიტიმური მოსაზრებაა თქვენი მხრიდან გამოთქმული ამ ეთერში. გაგი, მაშინ ასეთ კითხვას დაგისვათ. მე მახსოვს გარკვეული ვერსიები ფირცხალავა სოსანაშვილთან დაკავშირებით. ამის შესახებ შეგიძლიათ თუ არა საზოგადოებას უთხრათ, რა კავშირები იყო და კონკრეტულად საქმეში იკვეთება თუ არა ეს კავშირები და საქმის მასალების მიხედვით ამასთან დაკავშირებით რაიმე განცხადების გაკეთება თუ შეგიძლიათ. გარკვეული სახის, ასე ვთქვათ, ინფორმაცია ეს თავიდანვე გაჟღერდა სოსანაშვილის ადვოკატის მხრიდან. მე მახსოვს პირველი ეთერი იყო ეს იმედის კვირაში თუ არ ვცდები, როდესაც თავად დავუშვათ სოსანაშვილის ადვოკატის საუბრობდა და აპელირებდა იმასე, რომ მას მან გარკვეული რაღაც ქართული დღესასწაული მიულოცა ფირცხალავას სატელეფონით და ნუ კავშირი, მათი სატელეფონო კავშირი ამით. და როდის შედგა ეს კავშირი? ეს შედგა დაახლოებით იმ პერიოდში, როდესაც იური ვაზაგაშვილი მოკვდეს. მანამდე თუ შემდეგ? იმ პერიოდშია, მე ზუსტად მე მახსოვს თვითონ ეს იყო ამის შემდეგ და ამის ახსნა შეეცადა ადვოკატი. გარკვეულწილად იმ პერიოდში ხდება ამ სატელეფონო ზარის განხორციელება, ამიტომ სოსანაშვილის დაცვის მხარე ამ მიმართულებით თავიდანვე ნუ ეს პოზიცია და გააფიქსა. და საერთოდ რატო დაჭირდა ამ პოზიციის გახმოვანება ეთერში? ეს უკვე ალბათ მათი უფლება, როგორც სხვა უფლებები, ნუ ეს პოზიცია მე მახსოვს და ალბათ საზოგადოებასაც ახსოვს, რომ ეს თავიდანვე გახმაურდა და გაჟღერდა მათივე მხრივ. ამიტომ ანუ სატელეფონო კავშირის არსებობის ფაქტი გამოძიებას და უშუალოდ გარკვეულწილად ჰქონდა თავიდანვე, თუმცა ეს გარკვეულწილად დღემდე ჩემ როგორც ვერსიის დონეზე რჩება როგორც ამ ეტაპზე ისევ გარკვეულ ვერსიები მუშავდებოდა ვერსიის დონეზეა. ეჭვი საფუძველი შეიძლება ამ შემთხვევაში, როდესაც იგივე ქალბატონი მარინა საუბრობს იმას, რომ 90% დარწმუნებულია. არ არის გამორიცხული, თუნდაც აი ამ სატელეფონო ზარის კუთხით იყოს ის ეჭვი არსებობდეს მის პიროვნებაში. და ხოლმე სატელეფონო ზარი არწმუნებს დას, რომ ვაჩილია კონდეთ ჩადენილი. მე როგორც გითხარით, შეიძლება ეს ერთ-ერთი ესეც. ამიტომ დღეს მდგომარეობით მინდა ვირწმუნო, რომ გამოძიება რაიმეს მნიშვნელოვან და ღირებულ შედეგს დადებს, მაგრამ ამ უახლოეს პერიოდში, თუმცა დღეს არსებული სიტუაციით შეიძლება ვთქვათ, რომ მხოლოდ და მხოლოდ გამოძიების მიმდინარეობის ეტაპი რო გრძელდება, ეს არის ჩვენთვის ცნობილი. გამოძიებლები საქმის კურსში ადვოკატებს გაყენებენ? ეს არის პროცესუალური უფლება, რომელიც კანონმდებლობით დაზარალებული ადვოკატებს გამოძიებაში აქვთ. ამ ფარგლებში გაქვთ იმედი, რომ შედეგებამდე მივლენ თუ თქვენ ისე ჰიპოთეტურად როგორც გითხარით, ჩვენ ოპერატიული ინფორმაციებთან წვდომა რა თქმა უნდა არ გვაქვს. რა თქმა უნდა არ გექნება ხო? ის ინფორმაცია, რომელიც ხელმისაწვდომია, ამ ინფორმაციის ანალიზისა და გაცნობის შესაძლებლობა გვაქვს. ამიტომ მას როდესაც გამოძიება ოპერატიული კუთხით მუშაობს და ამუშავებს ინფორმაციას, ეს ჩვენთვის არის ხელმოწმობელი და ამ ეტაპზე ბევრი რაღაც გარკვეული სახის მიმართულებით მუშაობს გამოძიება. ამდენად მე გამოძიების აი ეს ეფექტურობა ამ კონკრეტულ შემთხვევაში იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ უახლოეს პერიოდში რაიმე შედეგი დადოს, თუმცა ცალსახად შემიძლია ვთქვათ, რომ შემიძლია ვთქვა ის, რომ მხოლოდ სოსანაშვილის მჟავრდების ფარგლებში არა საქმე გახსნათ ვერ გამოცხადდება. გაგი, ძალიან მოკლედ მინდა რომ იპასუხოთ. ძალიან გასაგებია კითხვაზე ჩემთ პასუხს, მაგრამ კონკრეტულად მაყურებელს უფრო აინტერესებს. რეალურად ველოდოთ თუ არა უახლოეს მომავალში საქმის გახსნას ბოლომდე, თუ თქვენ ჯერჯერობით ამის შესახებ დარწმუნებით არ შეგიძლიათ გკითხრათ? სამწუხაროდ კონკრეტულად თუ შეიძლება? სამწუხაროდ კი არა, კი და არას რეჟიმში. დაახლოებით აი ესეთ პასუხს ვიტყობ ამ შემთხვევაში. მე მაქვს იმედი, რომ გამოძიება შეძლებს დამკვეთების
დადგენას ვარაუდობთ. და რაბოდას ვარაუდობთ თქვენი აზრით? სამწუხაროდ ამ კითხვაზე პასუხის გაცემა გასაგებია. კარგი, თუ ხართ საქმის კურსში და გახსოვთ რამდენად მყარი იყო მტკიცებულებები და რამდენად ბევრი იყო თუნდაც რაოდენობრივი თვალსაზრისით იმ საქმეში, რომელზეც პიარი ამაზეც ძალიან დიდი იყო, როდესაც საქმე შეეხებოდა ბადრიკო წამაზაშვილის მიერ გამოტანილ განაჩენს, იქ გახმაურდა ისიც, რომ თითქოს მოსამართლემ დაბრალდა მას, რომ ქთამი აიღო, მეც კი მაშინ გავაკეთე განცხადება, რომ ასეთი უაპელაციო დაბრალებები არ შეიძლება სასამართლოს წინააღმდეგ და ასე შემდეგ, ამან გარკვეული პროტესტი გამოიწვია ერთ მხარეში, მეორე მხარე ამბობდა, რომ ეს არის ლეგიტიმური ეჭვი, მაშინ მათაც ეჭვი ახსენეს, იმიტომ რომ მან გამოიტანა აბსოლუტურად უკანონო გადაწყვეტილება და დაუსაბუთებელი არ იყო მტკიცებულებები. ეს ყველაფერი რამდენად შეესაბამება სიმართლეს, თუ ამის ინფორმაციული წოდომა გაქვთ თქვენ იმ საქმესთან დაკავშირებით? თქვენ იცით, რომ ამ შემთხვევაში დაზარალებულის ადვოკატებს წოდომა სასამართლოში არ გააჩნიათ, არის მხოლოდ საჯარო, ღია საჯარო წოდომები და ამიტომ ამ შემთხვევაში დაზარალებულის ადვოკატები უკვე ინფორმაციას ვიღებ ღია და საჯარო სასამართლოს ხდომებიდან, თუმცა ჩვენ გვქონდა უფლება პროცესუალურად ესწრებოდით პროცესებს, ასევე ჩვენ გვქონდა უფლება, რომ გამოძიებაში არსებულ მასალები გამოძიების პროცესში გაგვეცნო. და მტკიცებულები იყო თუ არა? რა თქმა უნდა, ჩვენ ვამბობდით და ამას ყოველთვის აპელირებდით, რომ ის ინფორმაციები, რომელიც სასამართლოში ბრალდება წარადგინა, იძლეოდა გამომტყუნებელი განაჩენის გამოტანა. ობიექტურ პირს საზოგადოდ ის პროცესუალური დათქმა, რომელსაც ქვია გონივრულ ერთს მიღმა არსებული სტანდარტი, რა თქმა უნდა, ამ სტანდარტს აკმაყოფილებდა ისაკმე, ვინაიდან აი ძალიან ორ მნიშვნელოვან და მთავარ პორტების საქმეზე ამაყურებელმა კარგად გაიგოს, რაზე ლაპარაკობდა, რაიმე არ დარჩის კითხვის ნიშანი. პორტების საქმის სპეცოპერაციაზეა ეგრეთ წოდებულზე საუბარი და იმ საქმეში ცაძის და ფირცხალავას ბრალეულობაზე. კი ბატონო. და იქ იყო მტკიცებულებები თქვენ აცხადებთ იმ რაოდენობით, რომ სტანდარტი გონივრული ეს მიღმა დაკმაყოფილდა სასამართლოს. რა თქმა უნდა, აქ ამ შემთხვევაში როგორც კორტების საქმეზე, ასევე ვაზაგაშვილის, თვითონ იური ვაზაგაშვილის მკვლელობის საქმეზე, სოსანაშვილის მიმართ, ამ შემთხვევაში კი იური ვაზაგაშვილის მკვლელობის საქმეზე, ორივე ში არსებული მასალები ჩემთვის არის ხელმისაწვდომი იყო გამოძიებაში არსებობის დროს და ამიტომ ფიქრობდი და მე როგორც იურისტი ის მასალები, რომელიც არსებობს და არსებობს დღესაც, არის საკმარისი. აქაც ზოგადი რო არ გამოვიძეს თქვენი პასუხი. გაგი, მე თუ სწორად ნახსოვს, ველიჯანაშვილის ჩვენი კოლეგის მალხაზ ველიჯანაშვილის განცხადება იყო ასეთი, რომ თუ ვინმე დამისახელებს თუნდაც ერთ მტკიცებულებას, რომელიც პირდაპირ მიუთითებდა იმაზე, რომ ჩაიდინეს ამ ადამიანებმა ეს დანაშაული, მაშინ მე ხელებსაც დაახლოებით. ეს შეიძლება ციტირება არ იყოს, მაგრამ ეს იყო პათოსი მისი განცხადებებისა. აი თუ გახსოვთ, შეიძლება არ გახსოვდეთ, მაგრამ თუ გახსოვთ, კორტების საქმეში რა მტკიცებულებები იყო 1-2 მაინც თუ შეგიძლიათ გაიხსენოთ, რაც პირდაპირ მიუთით, მაგალითად თქვენ დაგარწმუნებდათ და დაგარწმუნათ, რომ მათ დანაშაული ჩაიდინეს. ბატონო, მარხას დიდ პატივს ვცემ, თუმცა ამგვარი სახის განცხადებები ფიქრობ, რომ ალბათ უფრო გათვლილია სხვა მიმართულებით და არა სამართალზე ფიქრობ. ვინაიდან ამ შემთხვევაში უდაოდ არის დადასტურებული მამაკაცის ფაქტი, რომ კორტებზე, კორტების სპეცოპერაციის, ეგრეთ წოდებული კორტების სპეცოპერაციის დროს ზურა ვაზაგაშვილის, ანდაც მის ავტომობილში მცხოვრი პირების მხრიდან მანქანა იარაღის გასროლას ადგილი არ ჰქონია. ეს არის უდაოდ დადასტურებული ფაქტი. მოწმეთა ჩვენებებით თუ სხვა მტკიცებულებით? როგორც მოწმეთა ჩვენებებით, ასევე სხვა მტკიცებულებით. ამ სხვა მტკიცებულებებში იგულისხმება როგორც ექსპერტიზის დასკვნები, ასევე კიდევ დამატებით ექსპერტთა მოსაზრებები, დასკვნები და ამასთან ასევე თყოდი სხვა მტკიცებულებები, რომელიც არ არის მხოლოდ დემაგოგიური. ფაქტი ის იმისა, რომ 2 მაის 2006 წლისას BMW-ში სხდომი პირების მხრიდან არ ყოფილა გასროლა, ეს უდაოდ დადასტურებულია და ეს ადამიანები ადგილზე ლიკვიდირებულნი არიან. თუმცა ვის მიერ ამისი დასტური, რომელი მტკიცებულებიდან გამომდინარეობდა? ამის ამის დასტური გამომდინარეობს უკვე აქაც იმ მოწმეთა ჩვენებებით. არის მოწმეთა ბაზა ამასთან დაკავშირებით? რა თქმა უნდა, მე შემიძლია ჩვენ გამოვითხოვეთ განაჩენი
შეგვიძლიათ ეს განაჩენი წარმოგიდგინოთ თქვენ როგორც ასეთ პროფესიონალ იურისტს თავად დარწმუნდებით იმაში, რომ ეს ნამდვილად ეს ასეა, რაც შეეხება საზოგადოებას იმ ძვირფასმენებს, რომელიც გვისმენს, მინდა უთხრა, რომ მტკიცებულებები კორტების თემაზე სამწუხაროდ იმისა, ერთის მხრივ მტკიცებულებათა ფალსიფიცირება მოხდა თავის დროზე სამწუხაროდ გამოძიების მიერ, ამასთან დაკავშირებით ძალიან ერთ მარტივ მაგალითს გეტყვით. ჩვენ კონდა ძალიან ცოტა დრო გრჩება თუ შეიძლება ორი სიტყვით გეტყვით მხოლოდ და მხოლოდ ის ფაქტი რაც აღნიშნეთ, ჩვენ თავიდან 2006 წელს ჩვენი მოთხოვნა იყო რომ არ გამოეძიებინა დაუშვათ იგივე შინაგან საქმეთა სამინისტროს აღნიშნული საქმე, იმიტომ თავად იყო ოპერაცია შემონაწილე. ამ მიუხედავად იმდენად იყო ამ საქმეში ყველაფერი, ასე ვთქვათ, არასამართლებრივად, რომ იგივე ორგანომ გამოიძია, თუმცა გამოძიების ობიექტურობის ხარისხი სამწუხაროდ იყო დაბა. კაგი, მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადო იმისათვის, რომ დღეს ჩვენთან პირდაპირ ეთერში ხარ და ბევრ კითხვაზე ძალიან საინტერესო პასუხი გაგვეცი. მე მინდოდა იწმარიშვილის საქმეზე, მე მინდოდა სხვადასხვა საქმეებზე დამესვა კითხვები. მე ვფიქრობ, რომ ერთხელ ჩვენ აუცილებლად ძალიან მალე შევხვდებით ამ სხვა საკითხებთან დაკავშირებით ერთმანეთს. ჩვენ ერთი კვირის შემდეგ იგივე გადაცემით დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ამ ბოლო დროს ძალიან მიხარია მე პირადად, რომ ჩვენ გადაცემას თურმე ძალიან ბევრი მაყურებელი ადევნეს თვალყურს, თუმცა კრიტიკული შენიშვნების გამო ითქმის ჩვენი გადაცემის სათაურის მიმართ, მაგალითად ჩემმა ძალიან ახლო მეგობარმა და ამ სფეროში ძალიან კომპეტენტურმა ადამიანმა თიკა რუხაძემ დღეს გითხრა, რომ სათაური ცოტა გაუგებარია, ჩვენ ვიზრდებით ნენა, ეს არის მზარდი რეიტინგის მქონე ტელევიზია და ვფიქრობთ, რომ ჩვენი გადაცემის სათაურის დახვეწითაც, ჩვენი გადაცემების დახვეწითაც და ასეთი საინტერესო თემების ეთერში გახმოვანებითაც ჩვენ სასურველ შედეგს მივახწევთ, რომ ვიყოთ რეიტინგულები და უფრო საინტერესო მაყურებლისათვის. ამისათვის თქვენ წინასწარ და მიმდინარე თემებთან დაკავშირებითაც სმენისათვის მადლობას გიხდით. ჩვენ ზუსტად ერთი კვირის თავზე პირდაპირ ეთერში იგივე გადაცემით და არანაკლებ საინტერესო თემები დაუბრუნდებით. მადლობთ, ნახვამდის.